იდი ომა სალას რომელშიც მოხრობანი სამბოხი ზროს ვანომერაბი შვილი გვამებზე საუბროს პოლიტიკოსები და ექსპერტები აფასებენ ნაციონალურ მოძრაობაში აცხადებენ რომ ხელისუფლებას ასეთი ჩანაწერების გავრცელებით ქვეყანაში არსებული პრობლემების გადაფარვას რუს ყოფილ მართვაგუნჩი მიიჩნევენ რომ ბრალდება თითქოს მერაბიშვილს ვინმეს მკვლობის თვითმიზანი ჰქონდა უსაფუძვლოა და ფაქტებით გამყარებული არ არის ბოლო დღის განმავლობაში გაისმენო თითქოს ვეღაცას ჰქონდა თვითმიზანი ვინმეს მკვლელობის არის აბსოლუტურად უსაფუძვლო და არ არის ფაქტებით გამყარებული. ამოცანა სახელმწიფოსი მაშინაც და დღესაც უნდა იყოს რომ არ დაუშვას ის რაც ჩვენ ერთხელ გავიარეთ, როცა გარეშე მტერმა ან შიგნით უპასუხისგებლო მტერმა ან ადამიანმა გამოიყენოს შერეღებული ძალები პოლიტიკური ამოცანებისთვის და ამით ქვეყანა მიიყვანოს კატასტროფამდე, სისხლის ზღვამდე და ბევრ გვამებამდე. ის ადამიანები, ვინც წლების განმავლობაში იბრძოდნენ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის, საქართველოს სტაბილურობისთვის, იმისთვის, რომ მეამბოხეებს, იმისთვის, რომ რუსეთის გერეუს FSB-ს თუ გნებავთ ნებისმიერი სპეცსამსახურის წარმომადგენელს, არ დაებრუნებინა საქართველოს 90-იან წლებში და არ დაწყებულიყო საქართველოში ის ერთ დღეში ან ერთ საათში, რაც თავსებს შესაძლებელი იყო ასეთ სიტუაციაში. ამის წინამდე ეს ადამიანები იბრძოდნენ, სამწუხაროდ ამის ყველაფრის ნიველირება ხდება. მართო გუნჩი კი მიიჩნევენ, რომ თუ ვიდეოს ავთენტურობა დადასტურდა, ის მაღალ ჩინოსნები, ვინც კადრებში ჩანან, უნდა დაიკითხონ. მანანა კობახიძე საინტერესებს, რატომ იმყოფებოდა ძალოვანებთან ერთად გიგი უგულავა. მისივე თქვით გამოძიებამ ყველა კითხვას დროული პასუხი უნდა გასცეს. ის რა შინაარსიც არის? გადმოცემული ამ ჩანაწერებში რა თქმა უნდა არის ძალიან მნიშვნელოვანი საფუძველი იმისთვის რომ ელემენტარულად დაიკითხონ ის ადამიანები ვინც ჩანან ამ კადრებში პირველ რიგში სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით ანუ უკვე ცხადია რომ მუხროვანის ეგრეთ წოდებულ ამბოხზეა საუბარი დაიკითხოს რა თქმა უნდა ვანო მერაბიშვილი რა თქმა უნდა გიგი უგულავა რომელიც მაშინ ქალაქის მერი იყო და ასე ვთქვათ რა ფუნქციებს ასრულებდა რატომ უნდა ყოფილიყო იქ რატომ იღებდა მონაწილეობას ამ სპეცოპერაციის ეგრეთ წოდებული სპეცოპერაციის დაგეგმვაში თუ განხორციელებაში ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ დაუშვათ დათა ახალაია რომელიც დღეს ძებნაშია მაგრამ როგორც ჩანს სწორედ ის არის შემსრულებელი ერთი შეხედვით აშკარაა დანაშაულის ნიშნები, იმიტომ რომ ვანო მერაბიშვილი ფაქტობრივად კვლელობას უკვეთავს მაშინ, როდესაც მისი უშუალო პასუხისგებლობა და ვალდებულება რომ ყველა გააფერი გააკეთოს იმისათვის რომ სიცოცხლე გადაარჩინოს და ეჭვმიტანილები წარუდგინოს მართსაჯულებას, მაგრამ ის პირდაპირ უკვეთავს და კიდე ამაზრზენია რომ ამისთვის გარკვეულ პრემიას პირდება ადამიანებს, მაგრამ ეს როგორც ჩანს ერთგვარი სტილი იყო მართველობის. პროკურატურის მიერ საქმის სათანადო გამოძიებას ეჭქვეშ აყენებს არასაპარლამენტო ოპოზიციის ნაწილი. კახაკუკავა შეფასებით საგამოძიებო ორგანოში მხოლოდ ქართული ბანკის საქმეებით არიან დაინტერესებული. კადრები იმდენად მაღალი ხარისხისაა, რომ მე მგონი მისი ავთენტურობა არანაირ ეჭვს არ იწვევს, თუმცა ვიტყვი იმასაც, რომ ჩემთვის ეს სიახლე არ არის, მე კარგად ვიცნობ კრიალაშვილის ოჯახს და მისი გარდაცვალების გარემოებები ჩემთვის მაშინათვე ძალიან კარგად იყო ცნობილი. მე შემიძლია თქვა უბრალოდ ის, რომ სამწუხაროდ მე ამ კადრების შემდგომ არველი არანაირ რეაგირებას პროკურატურისაგან. ჩვენ ყავს დღეს ბოლომდე კორუმპირებული და უუნარო პროკურატურა, რომელსაც არაფერი არ შეუძლია გარდა იმისა, რომ ქართულ ბანკის კერძო კომერციულ ინტერესებს მოემსახუროს. ესეთი კადრები რამდენი შეიძლება არსებობდეს და ვინ შეიძლება კონდეს. მე ფიქრობ გამოძიება უნდა დაინტერესდეს არამარტო შინაარსი, არამედ კიდევ თუ არსებობს გავსი მასალები და ეს მასალები და ამის გამოყენება ერთი მხრიდან მეორე მხრიდან არ უნდა გახდეს პოლიტიკური ბრძოლის ინსტრუმენტი, იმიტომ რომ ეს არის ის სამართლის დანაშაული, რომელიც ერთხელ 70-მდე უნდა გამოვიდეოდ, რა ხდებოდა ბოლო 8-9 წლის განმავლობაში და ერთმანეთზე მასალების გამოყენება იმის დამიხედვით, ვინ პროკურორი მოუხსნა და ვინ რა გაუფუჭა, ხო, არ შეიძლება. გუშინ გავრცელებულ ვიდეოსთან დაკავშირებით კომენტარები გააკეთეს თბილისში მყოფმა ნატოს სამეკავშირეო ოფისის ხელმძღვანელმა და ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მოადგილის ყოფილმა თანაშემწემ. მეთიუ ბრაიზა შეფასებით გვამებთან დაკავშირებით მსგავსი განცხადების გაკეთება დაუშვებელია. უილიამ ლაჰიუკი საზოგადოებას და ჟურნალისტებს მოუწოდებს სამხედროების მოქმედებასთან დაკავშირებით წინასწარ დასკვნებს ნუ გააკეთებენ. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ვიდეო არ მინახავს და მისი შინაარსი გადმოცემით ვიცი. ეს უნდა იყოს გამოძიებული, როგორც ყველა ქვეყანაში ხდება. როდესაც სკანდალური ვიდეო, ფოტო ან რაიმე სახის ინფორმაცია ვრცელდება, ის უნდა გამოიძიოს. დღეს დაიწერა, რომ თითქოს მე ვთქვი, რომ გვამებთან დაკავშირებით მსგავსი განცხადებების გაკეთება ნორმალურია. ეს რა თქმა უნდა არ არის ნორმალური. მე ვთქვი, რომ თუ კი იყო ტერორისტული ქმედება, მაშინ მსგავსი განცხადების გაკეთება შესაძლებელი იყო. თუმცა მე არ მიგულისხმია, რომ გვამების მიტანის მცდელობა ნორმალურია.
უნდა გაირკვეს რა მოხდა სინამდვილეში. მე გვაყოფილი ვარ, რომ გამოძიება დაწყებულია. რაც შეეხება გუშინ გავრცელებულ ვიდეო მასალას, მინდა გითხრათ, რომ უხროვანის აჯანყებასთან დაკავშირებით კონკრეტული ინფორმაცია გაგვაჩნდათ, მაგრამ მინდა ჟურნალისტებს მოგიწოდოთ თავი შეიკავოთ წინასწარი შეფასებებისგან, რადგან ეს არის სამხედრო სტრუქტურა, რომელიც ძალიან მკაცრი კანონზომიერებით ფუნქციონირებს. ამიტომ აუცილებელია წინასწარი დასკვნები არ გავაკეთოთ. მოქმედებდა თუ არა სამხედრო პერსონალი არალეგიტიმურად ან რომელიმე კანონის დარღვევით. ვიდეო მასალაზე საფუძვლიანი გამოძიების ჩატარებას მოითხოვენ სამხედრო ექსპერტებიც. კობა ლიკნიკაძის შეფასებით კადრებში დანაშაული იკვეთება. გიორგი თავდგირიძე კი მიიჩნევს, რომ მუხროვანის ეგრეთ წოდებული აჯანყება ნაციონალური მოძრაობის შურისძიება იყო. ეს სიტყვა იყო თუ არა, ძალიან სასურველი იქნებოდა ამ დროისთვის, რაც მეტყველების ეფექტის კონე მოხელის მიერ არასრულად გამოწმული ფრაზა და ამცოცხლები არ მომყარი აფექტის მდგომარეობაში, როცა ოფიციალურ ხელისუფლებას აქვს ინფორმაცია, რომ რაღაც ამბოქი მზადდება, გადატრიალება, დამხობა, ასეთი აფექტის რო შეიძლება ასეთი უსტენა იყოს, ამას კვლევაზეება სჭირდება. მე რა შეიძლება სოცხალია, ის ოფიციები, ვინც იქ ჩანან, ნაირაშვილი, თელია, პოსტებზე იმყოფებიან სამხედრო ხელისუფლებაში, ასევე ეს პატივა გასამგებია, რასთან იყო საქმე. რა თქმა უნდა, თავისთავად ცხადია, ხა თუ კი ეს პირდაპირ ნიშნავს ბრძანებას, რომ ორი ორგანიზატორთაგან გვამი, ანუ მოკლული მომიყვანეს, მომიტანეს, ეს რა თქმა უნდა ძალიან მძიმე სამართლებრივი და მორალური ანუ ამ ბრძანების ესე ვთქვათ შედეგი არანაირად არ ზის, არანაირად არც ნორმატიულ აქტში, ანუ გვამების არსებობა ან ლიკვიდაციის ბრძანება არ შეიძლება გაცემული იქნას სამოქალაქო პირის მიერ ზეპირად და განმარტებების გარეშე. ახლა გამოჩნდა როგორ არეული იყო პარტიული და ძალოვანი ესე ვთქვათ სტრუქტურების პირები, ანუ მაღალჩინოსნები ერთმანეთში, ანუ ფაქტურად ეს იყო პარტიული დავალება და არა როგორც სამართალდამცავი ორგანოების მოქმედება. ცნობილია, რომ ვიდეო მასალის გავრცელების შემდეგ მისი ავთენტურობის დადგენის მიზნით მთავარმა პროკურატურამ მუშაობა უკვე დაიწყო. საგამოძიებო უწყების განცხადებით, ვინაიდან ჩანაწერში აშკარად ჩანს მაღალი თანამდებობის პირების მხრიდან უკანონო ბრძანების გაცემა, აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება დაიწყო.